საპენსიო მომსახურების საკითხზე ახალი ტენდერი მიმდინარე წელს გამოცხადდება. პარლამენტში სამუშაო ჯგუფის ფორმატში ლიბერთი ბანკის ხელმძღვანელ პირებთან გამართული შეხვედრა კონკრეტული შედეგით დასრულდა. დეტალებს მანენა დევაძე გვეტყვის, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთება. მანენა, გისმენთ. ლიბერთი ბანკის სახელმწიფოსთან დადებული კონტრაქტის ვადაზე ადრე შეწყვეტას და ახალი ტენდერის გამოცხადებას დათანხმდა. ამის შესახებ ცნობილი პარლამენტში სამუშაო შეხვედრის შემდეგ გახდა ახალი ტენდერი გამოცხადება მიმდინარე წელს გონებულ ვადაში. ახალ სატენდერო პირობებს კი უახლოეს პერიოდში შეიმუშავებენ და ის მორგებული იქნება საპენსიო მომსახურების გაუმჯობესებაზე და საპენსიო კრედიტების დაბალი პროცენტით გაცემაზე. მანამდე კი გარდამავალ პერიოდში ლიბერთი ბანკი მზად არის საპენსიო სესხებზე რიგ შემთხვევებში დაბალი პროცენტები დააწესოს და ასევე გათვალისწინებულია სხვა მომსახურების გაუმჯობესება. ლიბერთი ბანკის ხელმძღვანელი პირების განცხადებით კონტრაქტის გადახედვა და ახალი ტენდერის გამოცხადება მათ ინტერესებში შედის, რადგან პანდემიის დროს, როგორც ისინი აცხადებენ, პენსიების დარიგების ხარჯი ბანკისთვის ამ სერვისით მიღებულ შემოსავალს მნიშვნელოვნად აჭარბებს. ლიბერთი ბანკმა გადმოდგა ჩვენსკენ და პენსიონერებისკენ კიდევ რამდენიმე ნაბიჯი. პირველი ის, რომ მათ, ვისაც აქვს სესხი აღებული და გარდაიცვალენ, მათი ოჯახის წევრებს არ მოთხოვს არავითარ შემთხვევაში ლიბერთი ბანკი სესხის დაფარვას. მეორე, ვისაც აქვს 6 თვიანი ან 1 წლიანი სესხი და ძალიან მძიმე დაწვებოდათ 65 ლარის გადახდა, 70 ლარის გადახდა, ლიბერთი ბანკი მზად არის, რომ გაახანგძლიოს ეს ვადა, გაახადოს 1 წლიანი, 2 წლიანი, 3 წლიანი, შესაბამისად შემცირდეს გადახდის თანხის მოცულობა, ყველას აღჭობდა 36%-იანი სესხი. და ბანკი მზად არის, თუ გამოჩნდებიან ისეთი პენსიონერები, რომელთა ოჯახის წევრები თავდებში დაუდგებიან და აქვთ სამსახური, მზად არიან, რომ ადამიანურ პროცენტში გაცილებით ნაკლებად გასცენ სესხები. მთელი ეს დღეებია ვისმენთ, რომ თურმე არა აქვს ლიბერთი ბანკის ბენეფიციარს საშუალება, რომ სხვაგან აიღოს. ეს არის ტკნარი სიცრუე. იმ შემთხვევაში, თუ ბენეფიციარი მოთხოვს და თხოვს ლიბერთი ბანკს, ის ვალდებულია ნებისმიერ ბანკში, ფილიალში ჩაურიცხოს ეს საპენსიო, ასე ვთქვათ, მისი შემოსავალი. ეს არის ის შეჯერებული ვარიანტი, რაც ამ ეტაპზე, ამ გარდამავალ პერიოდში კიდევ გეუბნებით, მიმდინარე წლის ბოლომდე ჩაინიშნება ტენდერი განახლებული პირობებით, განახლებული და მოქნილი მომსახურებით, დაბალი შედარებით პროცენტით და ახალი პროდუქტებით. ჩვენ ინტერესია, რომ გამოცხადდეს ახალი ტენდერი. არსებული კონტრაქტის პირობებში მუშაობა ამ სიტუაციაში არ არის შესაძლებელი გაგრძელება, მიგვაჩნია, რომ არ არის ბიზნესში ასე გაგრძელება. ჩვენ მიგვაჩნია, რომ უნდა შეიქმნას კომისია, გამჭვირვალე პროცესი უნდა გაკეთდეს, ვითხოვთ ამას, რომ ძალიან სწრაფად გაკეთდეს და თუ საჭიროა ბანკი ჩაერთვება ამ პროცესში და მიიღებს აქტიურ მონაწილეობას. ჩვენ გვაქვს კონტრაქტი, რომელიც იყო დადებული 2011 წელს, რომელიც არის საკმაოდ მახინჯი კონტრაქტი და ეს კონტრაქტი ახლა შორსა წავიდე, უამრავ რაღაც საშუალებას არ იძლევა და ამან მიგვიყვანა იქამდე, რომ დღეს ჩვენი ბანკი არის სიტუაციაში, რომ ჩვენ რაც შეგვეძლო დავწიეთ პროცენტი. 3 წლის წინ შემოვედი ჩვენ ამ ბანკში და ბანკის მოგება მაშინ იყო $22 მილიონი 2018 წელს და ზუსტად ამ პროცენტების დაწევის ნახეთ რომ ახლა პროცენტები იყო და ყველაფერი გავაკეთეს პროცენტი დაგვეწია. შემდეგ წელს მოგება იყო 13 მილიონი და ამის შემდეგ გავედით წაგებაზე. ჩვენ დავედით ახლა ისეთ ნიშნულზე ამ საპენსიო სესხის პროცენტით, რომლის შემდეგ ჩვენც არანაირი აზრი არ აქვს ამ პენსიების დარიგებას, იმიტომ რომ პენსიების დარიგების დანახარჯი დღესდღეობით ჩვენი ბანკისთვის აჭარბებს იმ შემოსავალს, რომელიც ჩვენ გვაქვს ამ პროდუქტისგან. შეგახსენებთ, რომ ქვეყნის მასშტაბით 800,000-მდე პენსიონერს ლიბერთი ბანკი ემსახურება, საპენსიო სესხებზე კი საპროცენტო განაკვეთი საკმაოდ მაღალია და 36%-ს აღწევს. გმადლობთ, მანენა დევაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.